ბრძოლა გველოდება არჩილ გოგოლაშვილი ბობურ იბრაგიმის წინააღმდეგ, ორივე ძალიან გამორჩეული მებრძოლია. უკვე ჩვენს რიგზე აიწია წონებმა უფრო დიდი მებრძოლები გამოვიდნენ, რა თქმა უნდა, და ესეც შეცვლის დარტყმის ტონაჟს. ეხა აი პირველი რაუნდისთვის აკვირდებიან კარგად ერთმანეთს მებრძოლები. ორივე მებრძოლს ეს უკვე ისეთი წონა, რომ ორივე მებრძოლს უკვე ნოკაუტის ძალა აქვს ხელში. აი ეს უთხრა მარკომ, ჩვენ როცა მიმდინარეობდა მოგეხსენებათ წესების გაცნობა, უთხრა რომ აუცილებლად უნდა მოიკუმოს ხელი, როცა თვალთან მიდის. არჩილ გოგოლაშვილი გადავიდა ეხა არჩილ გოგოლაშვილი. და გადაიყვანა კიდევაც ძალიან მარტივად და ძლიერი დარტყმებით გადავიდა შეტევაზე. ძალიან ძლიერი დარტყმებით გადავიდა შეტევაზე არჩილ გოგოლაშვილი. რამოდენიმე, ესე რომ ვთქვათ, პირველი ერთი წუთი ძალიან დაზვერვითი სამუშაოები დატენილია არჩილ გოგოლაშვილი. შეიძლება ძალიან ახლოსაა ეხა გამარჯვებასთან არჩილ გოგოლაშვილი. უნდა გააგრძელოს, უნდა გააგრძელოს, გააჩერებს, გააჩერებს, გააჩერებს და მარკო გააჩერებს, გააჩერა არჩილ გოგოლაშვილი. არჩილ გოგოლაშვილი გამარჯვებულია პირველივე რაუნდზე. ფანტასტიკური გამარჯვება! პირველი რაუნდის მეორე წუთზე არჩილ გოგოლაშვილმა მოიპოვა გამარჯვება. ავე მარია! აი ამ მუსიკის ფონზე გამოვიდა არჩილ გოგოლაშვილი და ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვა პირველივე რაუნდში. მიულოცოთ პირველივე რაუნდში კლუბ Warriors თბილისს, გიგა კუხავაშვილს. გულაცავ, მის კუთხეს ბეკა თამლიანს კიდევ. არჩილ გოგოლაშვილისთვის ეს ძალიან ემოციური მოგება იყო. Warriors თბილისი სხვათა შორის უნდა აღვნიშნოთ, გიო, რომ წაუგებელია IFC-ს ორგანიზაციაში. ოთხი ბრძოლა, ოთხი გამარჯვება აქვთ ბიჭებს. ძალიან კარგად გამოიყურებიან ისინი IFC-ს მეორე ბრძოლა იყო. მან IFC 18-ზე ბარზან საედიანს მოუგო მეორე რაუნდში ტექნიკური ნოკაუტით, აქაც ტექნიკური ნოკაუტი, ბობურ იბრაგიმოვი დამარცხებულია. ნახეთ, აი აქ რაც სწორად გააკეთა, პაუზა და დააგდო. გაითავისუფლა თავი და მერე, არ ვიცი, მუშტების წვიმა დააყარა მართლა ძალიან ძლიერი დარტყმებით გადავიდა შემდეგ უკვე შეტევაზე, რადგან უკვე მებრძოლები ძალიან, ესე რომ վთქვათ, მძიმე. Ladies and gentlemen, your referee judge Marco Broisen stopped this contest at 1 minute and 4 seconds of the very first round. Your winner by technical knockout to the punches. Here is Archil Gogolashvili! Georgia! მაგარი ჩხუბი გველოდება უკვე მომდევნო, მაგრამ მანამდე არჩილ გოგოლაშვილსაც შეგვიძლია მოусმინოთ, ალბათ რამე ექნება სათქმელი. წინა დღე საკმაოდ ემოციური სიტყვები იყო, ის სოხუმელია და საკმაოდ ემოციური სიტყვებით, ასე რომ ვთქვათ, გაამხნევა ქართული ხალხი. რა ვნახოთ, მოვისმინოთ ამჯერად რას იტყვის არჩილ გოგოლაშვილი. Would you like to say some words? გამარჯობა საქართველო. პირველ რიგში მინდა მადლობა გადავუხადო ყველა, ვინც მე შიგამივიდა ამ მომზადებაში. ძალიან ბევრი ქართველი სპორტსმენი, ტრენერები, მეგობრები, ძმაკაცები, მთელი საქართველო მეხმარებოდა. სხვადასხვა დარბაზებში დავდიოდი. აი, თითქმის ყველა დარბაზში საქართველოში და ყველა დამეხმარა და ვაფასებ ჩემ გულში ხართ. პირდაპირ საქართველო. ამ მოგებას უძღვნი ჩემ ძმაკას, ჩემ ძმას, ნიკა სისვაძეს. ნიკა სისვაძე, ისიც პროფესიონალური კარიერა დაიწყო ნიკამ MMA-ში. ეს არაფერია ჩემი მოგება. მაგან სიკვდილს გადაურჩა და სიკვდილთან ბრძოლაში გაიმარჯვა. გენაცვალე სისვა, დაბრუნდები, მაგარი სპორტსმენი გახდები. შენზე ძლიერი არავინ არ არის. ეს ამბავი ნამდვილად ცხოვრებაში არ მინახავს. შენ იქნები ჩემპიონი, ჩემო ძმაო. გენაცვალე გულში. არჩილ გოგოლაშვილის ემოციური სიტყვა. ჩემი ოცნებაა გავხდე მსოფლიოს ჩემპიონი. ავიღო ეს კამარი და მე მგონი მეკუთვნის. და მინდა შემდეგი ბრძოლა ორგანიზატორებს მიგმართავთ. მე მზად ვარ, გავხდე მსოფლიო ჩემპიონი. და იმედია მომცემთ ამ შანსს. ოთას მოიანი. გენაცვალე. საქართველოს გაუმარჯოს! გაუმარჯოს!